გამარჯობა თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4 საათზე მე ვარ ჟურნალისტი ანა წერეთელი. მოსკოვი თბილისთან ურთიერთობის დაალაგებისთვის მზადყოფნას აცხადებს. თუ საქართველოს ნამდვილად სურს რომ დასავლეთის მფარველობის შენარჩუნების მცდელობისას არ გაათამაშოს რუსული კარტი, არამედ სურს ჩვენთან როგორც მეზობლებთან ნორმალურად იცხოვროს, ამისთვის ნებისმიერ მომენტში მზად ვართ. რუსეთის ფედერაციის საგარეო უწყების ხელმძღვანელი საქართველოსთან ურთიერთობის აღდგენის გეგმაზე ალაპარაკდა. სერგეი ლავროვის განცხადებით რუსეთი ასევე მზად იყო საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმი გამოეცხადებინა, თუმცა გავრილოვის ღამის შემდეგ ეს გადაწყვეტილება შეცვალა. ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ეს არის უკვე მეორე განცხადება, რომელსაც რუსეთის ფედერაციიდან საქართველოსთან ურთიერთობის აღდგენის შესახებ ვისმენთ. აგვისტოს დასაწყისში გავრცელდა რუსეთის საგარეო უწყების პრესის დეპარტამენტის კომენტარი. ალექსანდრ ბიტკოვი მაშინ ამბობდა, რომ მოსკოვი მზად იყო თბილისთან ურთიერთობის იმ დონეზე აღსადგენად, რამდენადაც ამისთვის მზად იყო ქართული მხარე. მოსკოვი ოფიციალურ თბილის ურთიერთობის აღდგენისკენ მოუწოდებს, საქართველოს ხელისუფლება კი ევროპარლამენტარებს უპირისპირდება. ძალიან მაცდური კარიერული პერსპექტივა. ასე ეხმაურება ვიოლა ფონ კრამონი ტვიტერზე ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებას იმის შესახებ, რომ ევროპარლამენტარი არ არის მისი უფროსი. პრემიერის შემდეგ პირველ განმარტებას აკეთებს საგარეო საქმეთა მინისტრი. მინდა ძალიან კარგად ვისწავლოთ კითხვა იმ განცხადების, რასაც ჩვენი პარტნიორები აკეთებენ და არ წარმოვაჩინოთ ეს ისეთ მდგომარეობად, თითქოს საქართველომ ამით გადაუხვია დასავლურ კურსს. ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრს დღეს უწევდა როგორმე აეხსნა ის პოზიცია, რომელიც აქვს ქართული ოცნების პოლიტიკურ ხელმძღვანელობას ევროკავშირის დახმარების საკითხზე. ზალკალიანის თქმით, არავინ უარყოფს, რომ სასამართლოს შესახებ დათქმული პირობა ამ დახმარებაში წინასწარ ჩაიდო. მისივე თქმით, ქვეყნის ხელისუფლებას აქვს განსხვავებული პოზიციები ევროპარლამენტარებისგან. ზალკალიანი ადასტურებს, რომ დახმარების შეწყვეტაზე გადაწყვეტილება ევროკავშირს შესაძლოა მიეღო, თუმცა საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილება მან დღეს ახსნა სუვერენული სახელმწიფოს უფლებით გააკეთოს ის, რასაც საჭიროდ ჩათვლის. ქართული ოცნების ხელისუფლების თავის მართლება ერთ ხმაში იდენტური გზავნილებით. თქვენ ახსენეთ ადამიანები, ვისაც პატივს სცემთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მათი სუბიექტური მოსაზრებაა. ერთი არის ევროპარლამენტარი, ასევე პოლიტიკოსია, მასაც თავისი პოლიტიკური განცხადებები აქვს, მაგრამ ის, რომ რასაც თქვენ ამბობთ, არც ევროკავშირის მხრიდან, არც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მხრიდან, არც ერთი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის თუ არასტრატეგიული პარტნიორის მხრიდან არ მოგვისმენია და ვერც მოვისმენთ. ვისწავლოთ კითხვა იმ განცხადებისა, რასაც ჩვენი პარტნიორები აკეთებენ და არ წარმოვაჩინოთ ეს ისეთ მდგომარეობა, თითქოს საქართველოს ამით შეიცვალა კურსი და გადაუხვია დასავლურ კურსს და ევროკავშირში ინტეგრაციულ პროცესს. თქვენი არგუმენტი არის, რომ ერთი ევროპარლამენტარი დეპუტატის აზრი არის ევროკავშირის და სადამოიკითხეთ. ირაკლი ღარიბაშვილი ახალი განცხადებებით თავისივე ანტირეკორდებს უკვე ყოველდღიურად ხსნის. სიცრუის ტირაჟირებაში და ზედაპირული განცხადებების გაკეთებაში ქვეყნის პრემიერი, რომელსაც აქვს ამბიცია, რომ 2024 წელს ევროკავშირის წევრობაზე განაცხადი წარადგინოს, ევროპარლამენტარებს ადანაშაულებს. თუ მათ აინტერესებთ რეალურად საქმის ვითარებაში და არსში გარკვევა, მათ უნდა გაარკვიონ და არა ზედაპირული განცხადებები აკეთონ. ქართველ ხალხს ვეუბნების სრული პასუხისმგებლობით არ მაინტერესებს ვინ რა თქვა. ჩვენს ხალხს ვეუბნები, რომ ეს იყოს და ჩვენ სესხის აღებაზე დამატებით აღებაზე ვთქვი თუ არის. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებები, რომლითაც ქვეყნის პირველი პირი სულ უფრო აშორებს ქვეყანას ევროპულ მომავალს, სახეზეა. ღარიბაშვილის მტკიცებით, სასამართლოში ძირეული რეფორმების განხორციელების შემდეგ პროცესი არ შეჩერებულა და აქვე მოყავს ციტატა ერთ-ერთი შუა საუკუნოვანი ფრანგული პოემიდან, რომ რომი თურმე ერთ დღეში არ აშენებულა. რომი ერთ დღეში არ აშენებულა, ამბობს პრემიერი სასამართლოსთან დაკავშირებით, რომ იტყვიან ამას დრო სჭირდება. საქართველოს დღევანდელი სასამართლო ბევრად წინ უსწრებს ევროკავშირის წევრების სასამართლო სისტემას, ეს ყველა კვლევით დასტურდება. კრიტიკა, რომლის მოსმენაც ხელისუფლებას უწევს, მძიმეა იმ ქვეყნისთვის, რომლის მომავალიც ქართველი ხალხის აბსოლუტური უმრავლესობის არჩევანი სწორედ ევროპაა. ევროპის შუაგულიდან კი ხელისუფლების მისამართი დღეს ასეთი შეტყობინებები ისმოდა. საქართველოს მთავრობა დაემშვიდობა რეფორმის დღის წესრიგს. მთავრობას ესმის, რომ ევროკავშირის დახმარებას ძალიან ნათელი პირობები მოყვება. მართველი პარტია კარგავს
ევროკავშირის ნდობას. და რაც ყველაზე საგანგაშო განცხადება იყო ევროპარლამენტარების შეფასებით, დღევანდელი გადაწყვეტილებით მთავრობამ განაცხადა, რომ მისთვის სრულიად სრულერთია შეუერთდება თუ არა ქვეყანა ევროკავშირს. ევროპარლამენტარი ვიოლა ფონ კრამონი ახსენებს ქვეყნის მთავრობას, რომ შეუძლებელია უარი თქვა იმაზე, რაც არ გეკუთვნოდა. ევროპარლამენტარი არ არის ჩვენი უფროსი ქართველი ხალხია. ასეთია პასუხი კრიტიკაზე, რომელიც 75 მილიონიან სესხზე უარის თქმას უკავშირდება. ირაკლი კობახიძის განცხადებას, რომ ევროკავშირის დახმარებას ფინანსური დატვირთვა აღარ აქვს და ღარიბაშვილის განმარტებებს ამ საკითხზე კრიტიკული გამოხმაურებები მოყვა. საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელის მოვალეობის დროებითი შემსრულებლის კრამპის განცხადებით პატივს სცემენ ხელისუფლების გადაწყვეტილებას არ მიიღოს ევროკავშირის მაკროფინანსური დახმარება, თუმცა აღნიშნავენ, რომ საქართველოს მისი მიღების პირობები ვერ შეასრულა. ევროკავშირის განცხადებით საქართველოსთვის დახმარება დამოკიდებული იქნება ძირითადი რეფორმების განხორციელებისას მიღწეულ წინსვლაზე. ევროპარლამენტარი არ არის ჩემი უფროსი. ჩვენი უფროსი არის ქართველი ხალხი, ეს ერთი. მეორე, თუ მათ აინტერესებთ რეალურად საქმის ვითარებაში და არხში გარკვევა, მათ უნდა გაარკვიონ და რა ზედაპირული განცხადებები აკეთონ. ქართულ ხალხსაც ეს არის ქართულ ხალხს ვეუბნები სრული პასუხის მგებლობით, რომ ევროპარლამენტარებმა არ მაინტერესებს ვინ რა თქვა, მე ვეუბნები ჩვენს ხალხს, რომ ეს იყოს სესხი და ჩვენს სესხის აღებას დამატებით ეს აღებაზე თქვით უარი. 2012 წლიდან მოყოლებული. ჯერ კიდევ არჩევნები არ იყო დასრულებული, როცა ევროკავშირის სახალხო პარტიის წარმომადგენლები აქ თბილისში ჩამოდიოდნენ ძალიან ზედაპირულ დეზინფორმაციას ავრცელებდნენ. შემდეგ ჩადიოდნენ ევროკავშირში და ცრუ ინფორმაციებს ავრცელებდნენ. მათ შორის ქართული ოცნების თაობაზე, ყოფილი დამფუძნებლის თავმჯდომარის ბატონ ბიძინა ივანიშვილის თაობაზე და ასე შემდეგ ამ გაერთიანების წევრი არის ნაცმოძრაობა. ისინი ტრადიციულად არიან სოლიდარნული მათ მიმართ. არ აინტერესებს უბრალოდ რეალურად რა ხდება, რამდენად მძიმე დანაშაულები აქვს ჩადენილი თუ არა. არ ჩადიან საქმის ვითარებაში, რეალურად არსში არ ერკვევიან. და აკეთებენ ასეთ სუბიექტურ მიკერძოებულ განცხადებებს. საქართველოს სასამართლო სისტემა და დღეს არსებული სისტემა ბევრად წინ უსწრებს ევროკავშირის მოქმედი წევრების სახელმწიფოების სასამართლო სისტემას. ყველა კვლევით დასრულდება ეს, მათ შორის ევროკავშირის გამოკითხვებით და ძალიან მაღალი რეიტინგული ორგანიზაციების მიერ ჩატარებული კვლევების შედეგად. და ეს პროცესი არ დასრულდება, ეს პროცესი გრძელდება. ამას სჭირდება ეს ერთ დღეში არაშენებულა რომ ითქვა და ამას სჭირდება დრო. ანუ იცოდა წინასწარ რამე ხდებოდა, თუ ეს მისი მორალური არის. მის ამ სკეპტიკურ განცხადებას როგორ აფასებთ, მის ამ ხის განცხადებას და ზოგადად სკეპტიკური განცხადება მოვისმენთ შალშებულებისგან, როგორც თვითონ ამბობდა ჩვენი გასვლასთან დაკავშირებითაც, თუმცა ფაქტი ერთი არის, რომ მე მასთან პირადად საუბარი მქონდა და ის ძალიან უკმაყოფილო იყო, თუნდაც იმით, რომ საერთოდ არ მოახდინა ნაციონალურ მოძრაობამ ამის ხელმოწერა. ამიტომ ჯობია მთელ სურათში შევხედოთ ამ კონტექსტს. მისი ეს კონკრეტული არ ემუქრება ჩვენ ევროატლანტიკურ გზას. აუცილებლად გავაგრძელებთ რეფორმებს, აუცილებლად მივაღწევთ იმ სასურველ შედეგს, რასაც ელოდება ჩვენმა ყველა და გავხდებით ჩვენ. და ვიწყებთ საუბარს ჩვენი გადაცემის პირველ სტუმართან. ეს არის გიორგი კანდელაკი. დღეს ხარიბაშვილმა ახსენა სამი გვარი სააკაშვილი, ბაქრაძე და კანდელაკი ამ ადამიანებს ასახელებს სწორედ ის ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე ხელის შემშლელ პირებად. გიორგი, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ დღევანდელ გადაცემაში. მოკლედ შენი წვლილი არ ახალია ხარიბაშვილის ასე ვთქვათ ხედვით ამ საკითხში გასაგებია, მაგრამ სინამდვილეში მე მინდა კითხო იმის შესახებ თუ რა სურათი გვაქვს ახლა ჩვენ სახეზე. აი ამ მთელი სრული კონტექსტის გათვალისწინებით და არ მინდა რომ გამოვტოვოთ ლავროვის განცხადება, რომელიც მან მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტში ცოტა ხნის წინ გააკეთა. პირველ რიგში ამაზე მინდა გთხოვო კომენტარი. აი რას ნიშნავს ეს განცხადება? ასეთ რამეს ამბობს ლავროვი და დაუბრუნდა შემდეგ აუცილებლად, თუმცა ფიქრობ რომ საერთო კონტექსტია ეს და ვთქვათ კიდეც მაყურებელს უკვე ამის შესახებ. ძალიან კრიტიკულ მომენტში გამოდის ლავროვი და ამბობს პირადად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რუსეთი მზად არის ოფიციალურ თბილისთან ურთიერთობის დასალაგებლად. თუ საქართველოს ნამდვილად სურს, რომ დასავლეთის მფარველობის შენარჩუნების ცდილობისას არ გაათამაშოს რუსული კარტი, არამედ სურს ჩვენთან როგორც მეზობელთან იცხოვროს ნორმალურად, ჩვენ ამისთვის ვართ მზად. როგორ უნდა გავიგოთ ეს განცხადება? მადლობა მოწვევისთვის. ეს არის ერთგვარად თავის ხელქვეითი შეაქო. ამინდა ზედმეტად დრამატულად გამომივიდეს, მაგრამ ეს არის მისალმება იმ თავხედური, მე ვიტყოდი, გამოხტომისა, რასაც დღეს ადგილი ჰქონდა პრემიერ-მინისტრად წოდებული
ადამიანის მხრიდან ახლა ჩემზეც იყო ლაპარაკი და ნუ ანეკდოტია ეს ადამიანი რო არის პრემიერ-მინისტრი ეს არის ანეკდოტი ხო ეხლა ეგრე მე დაურეკი და მე ესე იგი შევაჩერებინე ეს დახმარება ეს ხო არის ბოდვა უბრალოდ და მართლაც აი ბოლო თვეების განმავლობაში საქართველოს მთავრობის აი ეს პოლიტიკა რომ ამერიკის ყოფილი ელჩი იანკელი საქართველოში უწოდებს გეგმაზომიერ პოლიტიკას რომ საქართველო ასწდეს ევროატლანტიკურ გზას ესე იგი თავისუფალ სამყაროში გაწევრიანების გზას ამ პოლიტიკის აჩქარების მომსწრენი ვართ. ამ პოლიტიკის აჩქარებაში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ეტაპი იყო 5 ივლისის მოვლენები და აგერ როგორც ალექსანდრე დუგინმა შეაქო საქართველოს მთავრობა და გამარჯვება გამოაცხადა 5 ივლისის შემდეგ, ისე შეაქო დღეს ლავროვმა ღარიბაშვილი. ზუსტად ასეთი ანალოგიაა. რა თქმა უნდა, შემდეგ იყო ეს განცხადებების კორიანტელი და მე მინდა ვთქვა, რომ ასეთ კონფრონტაციაში საქართველოს დასავლურ სამყაროსთან არ შესულა არასდროს. შევარდნაძის დროსაც კი. იმიტომ რომ ხა ევროკავშირის დახმარებას აქვს არამხოლოდ რაღაც მონეტარული განზომილება, არამედ პირველ რიგში პოლიტიკური განზომილება და უარის თქმა ასეთი თავხედური ფორმით, აგრესიული ფორმით არის პოლიტიკური განაცხადი. პირველ რიგში, ანუ ეს არის მნიშვნელოვანი სიგნალი პირველ რიგში ჩვენი საზოგადოებისთვის, მაგრამ მე ამავე დროს მინდა ვთქვა, რომ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, რომ ჩვენ აქ საქართველოში შევქმნათ ის რეალობა, რომელიც საქართველოს მხარდაჭერას უფრო რეალისტურს და უფრო ადვილს გახდის. თუ ჩვენ როგორც საზოგადოება ფართო გაგებით, თუ ჩვენ დავნებდებით აი ამ რუსული თავისუფლების ასე იგი იმ სამყაროს მეტასტაზებს, რომელიც ემტერება თავისუფლებას, მაშინ რა თქმა უნდა ნაკლები საფუძველი ექნება საქართველოს მხარდამჭერებს ევროკავშირში თუ შეერთებულ შტატებში, რომ საქართველოს დაუდგენ გვერდში. აი როგორც ანალოგია მინდა მოვიტანო, პრეზიდენტმა ბაიდენმა რო თქვა, რომ რატო გამოვედით ავღანეთიდან, იმიტომ საქართველოს ავღანეთს კი არ ვადარებ, მაგრამ პრინციპს ვიძახი, იმიტომ გამოვედით ავღანეთიდან, რომ თვითონ ავღანელებმა არ იბრძოლეს და ჩვენ რატო უნდა გვებრძოლაო. იგივე ანალოგიით 2008 წლის 13 აგვისტოს რომ გამოვიდა პრეზიდენტი ჯორჯ ბუში და გამოაცხადა საქართველოს სუვერენიტეტის გადასარჩენი ოპერაცია, ხო? ჰუმანიტარული ოპერაცია იყო, მაგრამ რომელსაც ამერიკის ჯარი ასრულებდა. ჩვენ რო არ გაგვეწია წინააღმდეგობა რუსეთის საქართველოს ტერიტორიაზე შემოჭრილი შეერაღებული ძალებისთვის, რომ არ გაგვეწია წინააღმდეგობა, ხო? პრეზიდენტ ბუშს ექნებოდა საფუძველი, რომ 13 ივნისს გამოსულიყო და იქ თავდაცვის და სახელმწიფო მდივნებთან ერთად დამდგარიყო და ეს ამ ოპერაციის დაწყება განეცხადებინა და საქართველოს სუვერენიტეტის გადაერჩინა ფაქტიურად, რა თქმა უნდა, არა. ამიტომ პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ აქ, თუნდაც ამ თვითმმართველობის არჩევნებზე, ჩვენი კოორდინაციით და ერთიანობით შევქმნათ ის კლიმატი და ის რეალობა, რომელიც უფრო გაუადვილებს ჩვენს მხარდამჭერებს და მეგობრებს ამ რთულ საერთაშორისო სიტუაციაში, რომ საქართველო არ დაივიწყონ და გვერდში დაუდგნენ. ამაში რა თქმა უნდა, ღარიბაშვილიც გვეხმარება ესეთი დღევანდელი განცხადება. თქვენ ამბობთ, რომ ეს გადაწყვეტილება ხელისუფლების მხრიდან ეს ერთგვარი დასწრება ევროკავშირზე იყო პირდაპირ ღია გზავნილი რუსეთის ფედერაციისთვის. აი სწორედ ამის კითხვა მინდა თქვენთვის და ანუ ასევე ბატონმა ლავროვმაც დაადასტურა ეს. ხო, ანუ ამბობთ, რომ ლავროვის განცხადება არ იყო შემთხვევითი და არის სწორედ ამ ყველაფრის დადასტურება და მადლიერების გამოხატვა ერთგვარი საქართველოს ხელისუფლების მიმართ. პარტიულ ინტერესზე მინდა კითხოთ. არის თუ არა სახეზე ქვეყნის ინტეგრაციის აი სტრატეგიულ მიზანზე პარტიული ინტერესის მაღლა დაყენება. აი როგორ ფუთავს ამ ყველაფერს ქართული ოცნება და როგორ გამოიყურება, იმიტომ რომ დღეს ნახეთ ჩვენ ზალკალიანის თავის მართლება, რომელიც სხვადასხვა მომიჩვენა, რომ საკმაოდ ემოციურად იყო ამ საკითხის მიმართ განწყობილი და მედიის ზოგიერთ წარმომადგენელს ადასტურებს, რომ ის საკმაოდ ღელავდა, როდესაც ამ განცხადებას აკეთებდა და საუბრობდა რაღაც ეკონომიკურ და პოლიტიკურ ფასზე და იშველებდა ევროკავშირის პოზიციას, რომ ისინი გაგებით შეხვდნენო ყოველ შემთხვევაში ფინანსურ ნაწილს ამ საკითხისო. აი როგორ გამოიყურება ეს ყველაფერი? მე რა ვხსენო, როცა დავით ზალკალიანი მაშინ იყო გაბატონი მაია ფანჯიკიძის მოადგილე, როცა მაია ფანჯიკიძე გადადგა ის გვერდზე ედგა და რაღაცა თვალწრემლიანი ამბობდა, რომ იმიტომ გადავდექი, რომ ევროატლანტიკური კურსიდან გადავუხვია საქართველოს. ყველას გვახსოვს ეს განცხადება. მე შესთავაზეს თანამდებობა, მე დაბრუნდა თურმე გასწორდა ეს კურსი, მაგრამ მან ხომ ყოველთვის იცოდა, მაშინაც იცოდა და რა თქმა უნდა ახლაც იცის, რომ სინამდვილეში კი აი ესეთი ნელი რაღაც მეტასტაზებივით, ესე ნელა ეს ბადე საქართველოს ეხება გარს.
რომელიც წყვეტს საქართველოს ჩვენი ხალხის ისტორიულ არჩევანს, ხო? ევროპა ის ხო არა რაღაც პანაცეა, ეს არის ცივილიზებული სამყარო, 80% ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ირჩევს ევროატლანტიკურ გზას. სადაც არის ადამიანის დაგიბრუნდები აუცილებლად ეხლა მინდა რომ ჩავთოთ პირდაპირ ეთერში ევროპასთან და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში ყოფილი სახელმწიფო მინისტრი ალექსი პეტრიაშვილი. ბატონო ალექსი, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მინდა რომ მაყურებელს მოვასმენინოთ თქვენი აზრი არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით, რომელშიც ახლა ჩვენ შევედით და ვიმყოფებით, ხომ? ვნახეთ ცოტა ხნის წინ ლავროვის მიერ გაკეთებული განცხადება, რომელიც აი ხელს უწვდის პირდაპირ საქართველოს ხელისუფლებას და ოფიციალურ თბილისს. იქამდე ვნახეთ ღარიბაშვილის განმარტებები, აი რომ გითხრათ საერთო სურათი რა არის ახლა, რისი დანახვაც ჩვენ გვევალება, რომ ვიცოდეთ, ხო, რა ქვეყანაში ვცხოვრობთ, ან რა არის ხელისუფლების გადაწყვეტილებები. რამდენად თუ უსმინეთ ზალკალიანს, ამაზეც მაინტერესებს თქვენი აზრი. აი გამოვიყენებ ამ სიტყვას, აი რის გაправებას ცდილობდა ის დღეს, აი რა პოზიციაში იმყოფებოდა დღეს ზალკალიანი. მოგესალმებით, როგორ გესმით ჩემი? ისმის, ისაუბრეთ. მოგესალმებით, ანა მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ცხადია, რა თქმა უნდა, რომ წინამძღოლში დღეს გვაქვს უკვე ღია სვლა რუსეთის მიმართულებით, რუსეთის მაღალი რანგის ოფიციალური პირები და მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათი პირველი დიპლომატის მხრიდანაც ძალიან კაფიოდ, ძალიან ცხადად და ძალიან მკვეთრად დემონსტრირება ხდება იმისა, რომ ყველა გაკეთებულ ასეთ ნაბიჯზე, გადაწყვეტილებაზე თუ გზავნილზე რეაგირებს მუდმივი მზადყოფნით. ცოტა ხნის წინაც სხვათა შორის, როდესაც ევროკავშირის მიერ ევროკავშირის შუამავლობით შეთანხმებული დოკუმენტიდან ესე ვთქვათ გავიდა ქართული ოცნება ანულირება მოახდინა, მაშინაც იყო დაუყოვნებლივ რეაგირება რუსეთის მხრიდან და ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად ხედავთ, რომ რუსეთი დემონსტრირებას აკეთებს მუდმივად, რომ მზად არის მეზობლური ურთიერთობების მხოლოდ ვუთხარით ჩვენ უკვე მაყურებელს, რომ მხოლოდ ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ეს იყო მეორე განცხადება, მაგრამ ცხადია, რომ ლავროვის მხრიდან ამ განცხადების გაკეთება სულ სხვა ფასი აქვს, ხო, როდესაც პირადად ისაუბრობს ამ ურთიერთობის აღდგენის აუცილებლობაზე. ამასაც ხაზი გაუსვი, როდესაც რუსეთის პირველი დიპლომატი აკეთებს ამ განცხადებას, ეს უკვე რაღაცა ძალიან კონკრეტულ ქმედებაზე კონკრეტული წინასწარ შეთანხმებული რეაგირება შეიძლება ძალიან მარტივად ყოველგვარი ბევრი ძალდატანების და ძალისხმევის გარეშე დავინახოთ. დღეს ჩვენ ერთ მნიშვნელოვნად ჩვენმა საზოგადოებამ, ჩვენმა მოქალაქეებმა უნდა გაათვითცნობიერონ და უნდა დაინახონ, რომ რეალურად საქართველოს ხელისუფლებამ ვარი კი არ თქვა იმ თანხაზე და იმ შეღავათიან სესხზე. არამედ მან ვარი თქვა უკვე ღიად თქვა ევროკავშირთან თანამშრომლობაზე, დემოკრატიულ თანამეგობრობასთან თანამშრომლობაზე. ამას შეიძლება ძალიან მალე მოყვეს ვარის თქვა მაგალითად ამერიკული შეიარაღების შეძენაზე და თქვან რომ ეს არ იყო საჩუქარი, ეს არ იყო რაღაცა მეგობრული ჟესტი და გადმოცემული საჩუქარი, არამედ ჩვენ უნდა გვეყიდა ეს შეიარაღება და ჩვენ ვიცით რომ შეიძლება სხვაგანაც უფრო კარგ ფასში შევიძინოთ უკეთესი შეიარაღება, რაც რა თქმა უნდა მტკნარი სიცრუეა. ქართული ოცნება ძალიან გეგმაზომიერად, ძალიან მიზანმიმართულად მიდის რუსეთისკენ საქართველოს, ესე ვთქვათ, მაქსიმალური ინტეგრაციის დამონების და ესე ვთქვათ, რუსეთის მიერ საქართველოს შესრულების და შეწოვის მიმართულებით. განსაგებია. ბატონო ალექსი, აი ამის საშუალება და ამის უფლება ეხლა არ არის ნამდვილად იმისი დრო, იმის და მომენტი და ვითარება იმის გარკვევის ვის რომელი პოლიტიკოსი მოწონს, რომელი პოლიტიკური ძალა მოწონს და რომელი არა, ვისაც ეხლა ეძვირფასება ეს ქვეყანა, ვისაც ეძვირფასება თავისი ამ ქვეყნის მომავალი, ამ ქვეყნის შვილების მომავალი, ყველამ უნდა გააკეთოს ძალიან პრინციპული არჩევანი და გადადგას ნაბიჯი
სწორი ცივილიზებული დემოკრატიული სამყაროს მიმართულებით. კი ბატონო, მადლობა, ძალიან დიდი მადლობა რომ გააკეთეთ განმარტება ჩვენს ეთერში. ეს იყო ალექსი პეტრიაშვილი, ყოფილი სახელმწიფო მინისტრი ევროპასთან და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში. ვემშვიდობებით მას და ბრუნდებით სტუდიაში. გიორგი კანდელაკია ჩვენი სტუდიის სტუმარი. გიორგი, დღეს მოვისმინეთ ზალკალიანისგან ერთგვარი აღიარება, ხო, ის ამბობს, რომ შესაძლებელი იყო, რომ ევროკავშირის მიიღო ეს გადაწყვეტილება ამ თანხის შეჩერებასთან დაკავშირებით და ამავდროულად მან თქვა ესეთი რაღაც, რომ ჩვენი სუვერენული უფლება მივიღოთ ის გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენს ქვეყნის ეკონომიკას მძიმე ტვირთად არ დააწება და ცდილობდა გამიჯნოს, აი ეკონომიკურ და პოლიტიკურ კომპონენტზე საუბრობდა. გამოსდის ხელისუფლებას, რომ შეფუთოს ეს საკითხი, ისე თითქოს პოლიტიკა არაფერ შუაშია და თითქოს პირიქით ხელისუფლებას ზრუნავს ჩვენს ეკონომიკურ ინტერესზე, რომ ჩვენს შვილებს არ მოუწიოთ მეტი ფულის გადახდა აღებულ კრედიტში. ახლა აქ სულელი არავინ არ არის მათ შორის არც დიპლომატიურ საზოგადოებაში ამ სისულელეს რა თქმა უნდა არავინ არ დაიჯერებს განსაკუთრებით იმ მთავრობის მხრიდან რომელმაც საგარეო ვალი ქვეყნისა გაზარდა მთლიან შიდა პროდუქტს რომ საგარეო ვალი ითვლება არა ცალკე არამედ მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში და მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში 2012 წელთან შედარებით საგარეო ვალის მიმართება არის კატასტროფულად გაზრდილი და ამ მთავრობის მხრიდან რომელიც მარცხნიდან და მარჯვნიდან სულ მათ შორის ძვირიან შიდა სესხებს იღებდა უპრაგონოდ საუბარი იმაზე რომ 70 მილიონი ტვირთად აწვევდა ქვეყანას სასაცილოდ არავის არ ყოფნის და მეორე რა თქმა უნდა ეს განცხადება არის ზუსტად ის რიტორიკა, ზუსტად ის სტილი, ირონიაა ბედის, რომ ამას დავით ზალკალიანი ლაპარაკობს, რა თქმა უნდა, რომელიც ჩვენ გვესმოდა იანუკოვიჩის მხრიდან, სანამ ეს ყველაფერი მოხდებოდა, იმიტომ რომ 2014 წლამდე, 13 წლის ბოლომდე, როცა იანუკოვიჩმა უკვე გამზადებულ ასოცირების ხელშეკრულებაზე მან მოილაპარაკა, იანუკოვიჩმა მოილაპარაკა და სულ ვიძახდა, რომ აი ევროკავშირი დროშები, კარგია ევროპა, და სულ ბოლო მომენტში დაიწყო ზუსტად ასეთი რიტორიკა, რომ თუ სუვერენული ქვეყანა ვარ და ასე შემდეგ. საქართველოს ევროკავშირში არავინ არ ეკაჩება. საქართველოს ევროკავშირში და აი ამ ფასეულობათა სისტემაში გაწევრიანების სურვილი გამოთქვა თვითონ. გამოთქვა იმიტომ, რომ ეს არის ჩვენი საზოგადოების ისტორიული არჩევანი, რომლის ხორცშესხმის უნიკალური შანსი გვაქვს ახლა. რომლის ხორცშესხმის შანსი არ გქონია საბჭოთა ოკუპაციის გამო 1921 წლის შემდეგ ქონდა 90-იან წლების ქაოსი, სამოქალაქო ომი და ჯლიგინი აი ამ ესე იგი ორგანიზებული დანაშაულის და შეზრდა კორუფციისა სახელმწიფოსთან შევარდნაძის დროს, შემდეგ იყო ვარდების რევოლუციის შემდეგ ძალიან რადიკალური რეფორმები, ბევრი შეცდომებით, რა თქმა უნდა, შემდეგ ისტორიაში, საქართველოს კი არა და რეგიონის ისტორიაში პირველი ცვლა ხელისუფლების არჩევნების გზით და აი ახლა გვგავართ სწორედ ამ გასაყარზე, რომ ან ჩვენ როგორც საზოგადოება ამ ფურცელს გადავშლით და აი ამ თავისუფლების მტრებს გავისტუმრებთ სახში და ამ ისტორიულ ფანჯარას, ისტორიულ ჩანს გამოვიყენებთ, რომელიც მე შეიძლება აღარ მოგვეცეს და ან აი მოუსავლეთში, აი ამ უფსკულში გადავაშვებით ივანიშვილის რეჟიმთან. კი ბატონო, თქვენ წვრილზეც გითხარით და დაგემშვიდობებით. კიდევ აგზავნით მეილებს? არ ვიცი, მართლა ანეკდოტია ეს, აი არ ვიცი, ჩემ თავზე არ ვილაპარაკებ, მადლობა, რა ვიცი, კომპლიმენტად ვიღებ, მაგრამ მათ ხელში ხომ არის მთელი სახელმწიფო სტრუქტურები, საელჩოები, ლობისტები, ბრიუსელში წავთ, ვაშინგტონში წავთ, რით ვერ მიიტანეს მათი სიმართლე. აი რით ვერ აუხსნეს ამდენი წელი საქართველოს მხარდაჭერებს და როცა ისინი ესე იგი საქართველოსთვის ბევრი მსხვერპლის გამღები ვეტერან პოლიტიკურ ფიგურებს ქაჯებივით თავს ესხმიან მთელი ამ წლების განმავლობაში. ხო რით ვერ გადაარწმუნეს. აი ეს მაინტერესებს მეს და ბევრ ადამიანს. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო გიორგი კანდელაკი, ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი. ვემშვიდობებით მას. ჩვენი შემდეგი სტუმარი იქნება ლევან ხაბეიშვილი. იქამდე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ცოტა ხნის წინ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა გააკეთა განცხადება ერთ-ერთ სახელმწიფო უნივერსიტეტში ყოფნის დროს იმის შესახებ, რომ მოსკოვი თბილისთან ურთიერთობების
ურთიერთობის დაალაგებისთვის აცხადებს მზადყოფნას და ამბობს ასეთ სიტყვებს ლავროვი, თუ საქართველოს ნამდვილად სურს, რომ დასავლეთის მფარველობის შენარჩუნების მცდელობისას არ გაათამაშოს რუსული კარტი, არამედ სურს ჩვენთან, როგორც მეზობელთან ნორმალურად იცხოვროს, ამისთვის ნებისმიერ მომენტში მზად ვართ და თქვენ უკვე მოისმინეთ ოპოზიციონერების გამოხმაურება ამ განცხადებაზე, რომ ეს არის მადლიერების გამოხატვა იმ პოზიციის გამო, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ დაიკავა ევროკავშირის ტრანშთან დაკავშირებით, რადგან ეს არის აღქმული როგორც დაშორება დასავლურ ღირებულებებთან და ქვეყნის გაწევრიანების პერსპექტივასთან. ლევან ხაბეიშვილია ჩვენი სტუდიის სტუმარი. ლევან, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ დღევანდელ გადაცემაში. ამ ყველაფრის ფონზე, რასაც ჩვენ ვხედავთ, პირველი კითხვა მინდა დაგისვათ სწორედ ამ ახალ განცხადებასთან დაკავშირებით და ასევე ხელისუფლების ასე ვთქვათ განმარტებებზე. რამდენად რეალურია სანქციების მოლოდინი და მოქმედებს თუ არა ასევე სანქციების შიშის გათვალისწინებით საქართველოს ხელისუფლება, როგორ ფიქრობ? პირველ რიგში მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ სანქციებზე როცა ვსაუბრობთ, ის რაც ევროკავშირმა მოიმოქმედა არის სანქციები. ის რომ ღარიბაშვილმა თქვა რომ თურმე ჩვენ 300 მილიონი ლარი, ანუ 79 მილიონი ევროზეა საუბარი, არ გჭირდება. ეს არის ტყუილი, ხო? გამოვიდა ევროკავშირის წარმომადგენელი და ახსნა რომ იცით რა, თქვენ რომ არ გინდათ ჭყალებში ის ფული, იმას არც გაძლევდით. იმიტომ არ გაძლევდით, რომ აი ეს რიგი გადაწყვეტილებების ანუ არ შეასრულა და რას გულისხმობდა, ხო, ეს შეთანხმება, რომ რაღაც სასამართლო რეფორმა უნდა განხორციელებულიყო, თავისუფლება უნდა იყოს ქვეყანაში, დემოკრატია, ჩვენ უნდა განვითარდეთ და ამაში ჩვენი მეგობრები ფულს გვაძლევდნენ. და ეხლა გითხრეს რომ ეს არის ფაქტობრივად სანქცია, როცა თქვენ ამ თანხას ვერ მიიღებთ. ამასობაში ეხლა ქოსატყვილა ღარიბაშვილმა ესეთი რამ გადაწყვიტა, რომ თითქოს ჩვენ არ გვინდა ახლა ეს ფული და აი ვალები აღარ უნდა ავიღოთ. ამასობაში შეგახსენებთ, რომ 2021 წლის 1 იანვრიდან 1 აგვისტოს ჩათვლით 3 მილიარდ 996 მილიონი ლარი დამატებით ვალი აიღო სახელმწიფომ. ანუ აი ამ რამდენიმე თვეში 4 მილიარდამდე ლარი აიღო ვალი და მე მინდა ჩვენ საზოგადოებას უთხრა. ან იცით რა არის, როცა ვსაუბრობთ ევროკავშირზე, დასავლეთზე, მეგობრებო, კარგია, ხო? მაყურებელს მინდა მივმართო, როცა ავტობანით გადაადგილდებით და იმედი გაქვთ, რომ ჯერ ერთი ცუდია რომ სწრაფად არ მუშაობენ, მაგრამ ავტობანი ხომ მოგწონთ და ბათუმამდე რომ ჩავა, ის ხომ მოგწონთ. ამაში ჩვენი პარტნიორები გვეხმარებიან და სოფლიო ბანკი და ფონდები და ასე შემდეგ. ეს ხომ კარგია, ხომ მოგწონთ, აი მაგალითად დედაქალაქში ახალი ავტობუსებით რომ გადაადგილდებით. ეს იცით რომ ევროკავშირის და ჩვენი მეგობრების დამსახურებაა და არა კალაძის და ანუ უნდა გვესმოდეს რეალურად რას ემსახურება ეს თანხები. განსაკუთრებით ისეთი შეღავათიანი პირობებით, ლევან, ხო ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. უკაცრავად, ეხლა მეტროში წლებიაო არ ჩატარებულაო, რა ქვია, ელექტროსისტემა არ გამართულაო, კალაძე რო იკრანჭებოდა. აზიის განვითარების ფონდის ხელშეწყობით იყო და ჩვენი პარტნიორებმა 30 მილიონზე მეტი ჩადეს ამაში, რომ ეს ჟანგბადის ბალონები დღეს უმძიმეს რეალობაში რო ვართ. რა ჟანგბადის ბალონებიც გვაქვს? ხო არ გვავიწყდება რომ ვინ გვეხმარება, ვინ გვაძლევს ამ ჟანგბადის ბალონებს? ხო არ დაგვავიწყდა რომ ამერიკელებმა ვაქცინის 9 მილიონზე მეტი დოზა გვაჩუქეს? ხომ არ დაგვავიწყდა რომ ეკონომიკური კრიზისის ფონზე რო დასწრენ და 200 ლარს ჯერ ერთი ვის მისცეს, მაგრამ ვისაც მისცეს, ესეც რომ დახმარება იყო? ჩემო მეგობრებო, ნუ დაგავიწყდებათ მათ შორის მივმართავ საჯარო მოხელეებს და პოლიციელებს, ჯარისკაცებს. ჯარში მოგწონთ რომ ასე თუ ისე შევარდნაძის დროსთან შედარებით ნორმალურ პირობებში ხავ და ნორმალური ტანისამოსი და ნორმალური ტექნიკა გვაქვს, გვიხარია, კარგია ეს. ხომ არ გავიწყდებათ რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორების დამსახურებაა? იგივე თვის ბოლოს რომ მიხვალთ ბანკომატებთან და ჯერ რა კაპიკები აქვს ადამიანებს უმრავლესობას შემოსავალიც არ აქვს, მაგრამ მანი მინდა იმ ხალხსაც მივმართო, ვისაც დღესაც კი რამე შემოსავალი აქვს. მეგობრებო, პენსიას რომ მივიღებთ ჩვენი პენსიონერი, ეს ჩვენი ევროპელი მეგობრების დამსახურება ხომ არ არის რომ ათობით მილიარდი ვალი გვაქვს მათი და არ გვახჩობენ, მოდი პირდაპირ ვთქვათ. ეს ეხა ვიღაცა აბსტრაქტულად რომ ხე ევროკავშირი და ჩვენ სუვერენული ქვეყანა ვართ, აკა გვასწავლის ჩვენ ღარიბაშვილი, იმას რა ქვია, თავმოყარეობას როგორი უნდა, მაგრამ რუსებთან რომ უთამოყარეობი არიან, ამასობაში ხომ არ გვავიწყდება და რუსებთან რომ ქვეწოლის პოლიტიკას ატარებენ, ხომ არ გვავიწყდება და პირდაპირ ამ მიმართულებით რომ მიგვაქანებენ, არავის არაფერი არ უნდა შეგვეშალოს, მეგობრებო და კარგად უნდა ვიცოდეთ, ვინ არის ჩვენი მეგობარი და ვინ არის მტერი. მეგობარი, რომელიც გეუბნებით, რომ გზებიდან დაწყებული ავტო ყველა მსხვილი პროექტი რაიონებში, რაც ხორციელდება, იქ რომ დამატებით მილიონებს ჩამენ, ან ეს სხვა პრობლემაა, კორუფციის პრობლემა, მაგრამ დამატებით ასობით მილიონი ლარი რომ იხარჯება რეგიონებში. უკაცრავად და ამასაც ევროკავშირი ჩვენი დასავლელი პარტნიორები ხომ არ გვაძლევენ სოფლის მეურნეობაზე რამდენჯერმე რომ რა ვიცი ჯერ რას აკეთებენ ამ მიმართულებით, მაგრამ თუ კი სადმე რამე ჩადებულა, ესეც გრანტებით ხომ არ კეთდება და ესეც გრანტებით ხომ არ არის და ახლა ყურშა რომ გაყოყოჩდა აგერ და ჩვენო ესეთი ქვეყანა ვართ, ისეთი რა ეკონომიკას ქმნიან და რა დოლარს
ქმნიან. ან ეს არის ყველაფერი ტყუილი და ეს ემსახურება ერთადერთ რამეს. მივდივართ პირდაპირ რუსეთისკენ. როცა ვამბობთ რუსეთისკენ მივდივართ, ეს ადამიანებმა უნდა აიგო, მეგობრებო, არც გზა გვექნება, არ ჯანგბადის ბალონი არ გვექნება, არც ავტობუსი არ გვეყოლება, არც არავინ არ ჩვენზე არ ვიცი დაუბრუნდებით 90-იან წლებში შევარნაძის დროს იქ სადაც ვიყავი და სხვათა შორის 21 საუკუნე იყო დღეს მოყვართ ხოლმე ნიშნის მოგებით რომ კაცო 21 საუკუნე იყო 2020 წელს განათლების მაგალითად სკოლებში წვიმდა ხო რა ჯარში ცალცალი ბოტები ეცვათ გაიშნიკები იყვნენ გარეთ ქურდობა და კრიმინალი იყო გასაგებია ლევან ნახეთ ხო დღეს პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება რომელიც ამბობს რომ ყველა ასე ვთქვათ იგონებს იმას რომ საქართველოს თავრობამ გადაუხია ევროატლანტიკურ კურსს და რომ ამას ახლოს პერიოდში რაღაც ჩვენი გადადგმული ნაბიჯებით დავამტკიცებდო და კიდევ ერთი კომენტარი წავიკითხე ერთ-ერთი დეპუტატის თორსტები ღუდუშაურის რომელიც ამბობს რომ რაც ჩვენთვის პრიორიტეტულია იმ მიმართულებებს ჩვენ ასე ვთქვათ ბოლომდე მივყვებით და განვახორციელებთო იქ ევროპასთან ურთიერთობაზე იყო საუბარი. ლევან მე მინდა კითხო იმ ასე ვთქვათ აქცენტებზე რომელიც აქვს ღარიბაშვილს იგივე წინასაარჩევნო პერიოდში ხო აი ეს რაღაც შიდა პოლიტიკური მომენტიც რომ არ გამოგრჩეს ჩვენი ფონზე როდესაც ოპოზიციის დიდი ნაწილი ასევე ექსპერტები საუბრობენ იმაზე, რომ ეს ყველაფერი შეიძლება იყოს კონკრეტული შეტყობინება, თქვათ რუსეთის ფედერაციისთვის ასეთია მათი მოსაზრება. აი ევროპარლამენტარი არ არის ჩვენი უფროსია ქართველი ხალხი. აი ამ ასე თქვათ ნარატივში თუ ხედავ წინასაარჩევნო მოხმარების განცხადებებს, როგორ ფიქრობ? მოხმარების განცხადებებს კი არ ხედავ რუსულ განცხადებებს, რომლებიც უკვე წლებია ეს ხალხი უკვე აღარც გვაპარებს პირდაპირ გვესაუბრება და მე იმიტომ ჩამოთვალე ეს სიკეთეები, რასაც ღებულობენ ჩვენი მოქალაქეები, ბევრი მილიონი და მილიარდი არ მიდის ამ ადამიანებს, მაგრამ გარკვეული სიკეთე რაც კი შექმნილა ამ დრომდე, ეს არის ჩვენი პარტნიორების და მეგობრების დამსახურება დიდწილად. განსაკუთრებით უკანასკნელ 9 წლის განმავლობაში ქართული ოცნებაა ხელისუფლებაში და არანაირი ეკონომიკური ძვრა და რაიმე ეკონომიკური დოვლათი აქ არ იქნება. დიახ, პირდაპირ ცხოვრობ ჩვენი მეგობრების კისერზე, მოდი პირდაპირ ვთქვათ. რაც შეეხება ესეთ განცხადებებს, რომ ჩვენი უფროსია, არავინ არავის არ ეუფროსება. მათ უნდა ნორმალური ანის თქვენ ხო გირჩევენ და ადამიანებს ხო მოსწონთ როცა კარგი მეგობრები ყავთ. არავის არ მოსწონს კრიმინალი, დამნაშავე, მოძალადე მეგობარი. ხო ყველას უნდა ნორმალური მეგობარი ყავდეს. კარგი, ხალისიანი, პოზიტიური, განათლებული. ყველას ხო ადამიანებს ხო ესეთი მეგობრები გვინდა. ნორმალურ ადამიანს ასე უნდა. ასე უნდა ევროპასაც უნდა ნორმალური მეგობარი ყავდეს და გეუბნება რომ შენ თუ კარგი იქნები და ნორმალური იქნები, მეტ ფულს მოგცემ. კიდევ უფრო განვითარდი, კიდევ უფრო კარგად იცხოვრეთ. ჩვენ ხელს შეგიწყობთ რომ ჩვენამდე მოხვიდეთ და თქვენ გააგრძელოთ ბედნიერად ცხოვრება. და ეს არის უფროსობა და აბა ისა რა ქვია, ანუ ის არის კარგი, რასაც ესენი აკეთებენ. 9 წლის განმავლობაში არც ერთი რუსი ჯაშუში არ არის დაკავებული. ეს არაფერს არ ეუბნება საქართველოს მოსახლეობას, არც ერთი რუსი ჯაშუში არ არის დაკავებული. მეტიც რუსი ჯაშუშები აქ არ ვიცი, სახელმწიფო სტრუქტურებშიც არიან, დაფასებულებიც არიან, კომპანიებსაც ხსნიან, სამეწარმეო საქმიანობასაც ეწევიან და უკანასკნელ წლებში სხვათა შორის ასობით რუსული კომპანია დაფუძნდა საქართველოში და ასობით მილიონ ლარს ეკაჩებიან პირდაპირ მოსკოვში. ჩვენ ფულს აი მეგობრები რომ გჩუქნიან და პროექტები რომ ხორციელდება და აქ რომ დოვლათს ქმნიან გაჭირებული ადამიანები აი ამ ფულს ტენდერებიდან ხელშეკრულებებიდან რუსული კომპანიები მიეზიდებიან. მიაქვთ მოსკოვში ყიდულობენ იარაღს და მე იმას რა ქვია ჩვენ ტერიტორიებს იპყრობენ. მეგობრებო, გონება ცოტა დავძაბოთ, ცოტა მეტი რაციონალურად ვიფიქროთ და ძალიან მარტივია არჩევნების გაკეთება. ანი, ეხლა რომ თვითმმართველობის არჩევნები მოდის და ერთი აუცილებლად მინდოდა რა მე დავპირდი ერთ კონკრეტულ კარგ ადამიანს, რომელმაც თხოვა ესეთი რამე მეთქვა და ზუსტად გამოვიყენებ 30 წამს. კახი კალაძემ უნდა ვთქვა, ესე იგი 3 თვის განმავლობაში დაფინანსება შეუჩერა სმენა დაქვეითებულ ადამიანების, ასე ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც აიმართლებით მუშაობს და 2000-მდე სმენა დაქვეითებულს ემსახურება დედაქალაქში და 3 თვე ეს ხალხი ანაზღაურების გარეშე შრომობს ფაქტობრივად და ეს რას ნიშნავს? ანი ამ ადამიანს როცა ექიმთან კონსულტაცია ჭირდებათ სმენა დაქვეითებულებს, თუ თარჯიმანი არ ყავთ, ექიმთან ვერ კომუნიკაციობენ, სამართალდამცავებთან ვერ კომუნიკაციობენ, თარჯიმანი ჭირდებათ. და აი ასეთი არასამთავრობო ორგანიზაციის დაფინანსება კალაძემ უკვე 3 თვეა გააჩერა და აი აქედან მოუწოდებ დედაქალაქის მერს წერილობითაც საქმე რა თქმა უნდა დოკუმენტურადაც ამ წერილებს მივწერ მერიას, დავინტერესდები, პირადად ჩავერევი, მაგრამ თქვენი ტელეკომპანიის საშუალებით მინდა მივმართო დედაქალაქის მერს, რომ ეს არის ფაქტობრივად ამ 2000 ვინც კლუბშია გაწევრიანებული და ვინც არ არის კიდე ამ კლუბში სმენა დაქვეითებულებს, ასე ვთქვათ, რაოდენობა კიდე უფრო მეტია, იმ ადამიანებსაც ემსახურებიან ეს ხალხი და მე მოუწოდებ მერს ცოტა ყურადღებით იყოს. მერის შესაბამისი სტრუქტურის წარმომადგენლები და ალბათ გიპასუხებენ ამ
ამ განცხადების შესახებ და ბოლო კითხვას დაგისვამ ლევან და დაგემშვიდობებით. დღეს ვნახე ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ანგარიში, რომელშიც არის საუბარი წინასაარჩევნო საჯარო რესურსების პარტიისთვის ესე ვთქვათ გამოყენებაზე და ოპოზიციური აზრის დევნაზე. ჩვენ ვიცით, რომ არჩევნები მხოლოდ არჩევნების დღეს არ ყავდება და უკიდურესად მნიშვნელოვანი არის წინასაარჩევნო პერიოდი, ასე ვთქვათ, როგორ მივა თითოეული პარტია უშუალოდ არჩევნების დღემდე, ხო? აი, რა მაგალითების მოყვანა შეიძლება საიმისოდ, რომელზეც აუცილებელია უკვე გამახულდეს ყურადღება, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო რჩება არჩევნებამდე, ხო? საჯარო სამსახურებში თითქმის ერთი თვე. ბაღებზე აღარ გავჩერდები, მე მინდა რომ კიდევ ერთი ინფორმაცია გითხრათ, მაგალითად სამგორის რაიონში ვარკეთილის მესამე მასივში ერთ-ერთ უფასო სასადილოში, უფასო სასადილოს წარმომადგენლები ბენეფიციარებს ერთ დღესაც ორი დღის წინ იყო ეს ფაქტი, როცა მივიდნენ საკვების ამოსაღებად საუბარია ლარდა 20 როკვებად სკალაზე და ლარდა 22 თეთრად თბილისელებს ეკითხებოდნენ რომელ პარტიას აძლევდნენ ხმას და რაღაც ეგრეთ წოდებულ აღრიცხვას აკეთებდნენ. ასეთი არის თბილისში 40,000-მდე ბენეფიციარი, საუბარია დაახლოებით 10-დან 15,000-მდე ოჯახზე, რომლებიც ჯამში არის 38,000-ზე უფრო მეტი, რომელსაც თბილისში ლარდა 22 თეთრად იკვებებიან, ისეთ გაჭირვებაში ცხოვრობენ. ანუ ამ ადამიანებზეც კი ხორციელდება ზეწოლა და რომ მიდიან რაღაცა ულუფის სამოსაღებად ეკითხებიან პარტიულ კუთვნილებას და მე მინდა აქედანვე მოუწოდა ამ ადამიანებს რომ მეგობრებო თქვენ თამამად შეგიძლია უთხრათ რომ ამას საარჩევნო უბანზე თქვენ დააფიქსირებთ და კონსტიტუციური უფლება გაქვთ, არავის არ გაანდოთ და არავის არ უთხრათ, ვის აძლევთ ხმას და როგორ აძლევთ და ასე შემდეგ და თუ მაინც და მაინც პირობითად გემუქრებიან პირდაპირ გეუბნებით, შეგიძლია უთხრათ, რომ ქართულ ოცნებას აძლევთ ხმას, მაგრამ საარჩევნო უბანზე გააკეთოთ ის, რაც თქვენ გინდათ და რაც თქვენ გსურთ და ის, რომ ასეთი გაჭირვებაში ცხოვრება არ გსურთ, მე ამაში დარწმუნებული ვარ. ამას გარდა მოუწოდებ ადმინისტრაციულ რესურსებს, ბაღების სააგენტოს ხელმძღვანელს ბატონ გვანცელაძეს, რომელიც პირადად იყო ჩართული 2020 წლის არჩევნების გაყალბებაში, მე ამის მტკიცებულებებიც მაქვს და გვანცელაძეს ვპირდები აქედან, რომ მოვა დრო, როცა ის განსაჯელის სკამზე დაждდება კონკრეტული დოკუმენტაციის საფუძველზე და კონკრეტული ბაღის დირექტორების ჩვენების საფუძველზე, რომელიც პირდაპირ საუბარში ჩვენთან ამას ადასტურებენ, მოუწოდებ ან თავს შეიკავებს, ან არა და დანაშაული დაემატება და კიდევ უფრო კაცრად აგებს ეს ადამიანი პასუხს. ურჩევნია ხელი აიღოს ადმინისტრაციულ რესურსის ამ შემთხვევაში ბაღების გამოყენებისგან წინასაარჩევნო. კი ბატონო, ეს იყო ლევან ხაბეიშვილი, მადლობა ლევან სტუმრობისთვის, მემშვიდობებით მას, ვიდრე გავალთ რეკლამაზე გეტყვით, რომ უკვე დაახლოებით 2 საათია, რაც ქალაქში გადაადგილდებიან ზურაგირში ჯაფარიძე და ცოტნე კობერიძე, 45 ნომერი ტრანსპორტით და მოქალაქეებს ეხმარებიან გადაადგილებაში. მათი მოთხოვნა ასეთია, რომ მოიხსნას შეზღუდვა მუნიციპალური ტრანსპორტის გადაადგილებაზე, სწორედ ზურა ჯაფარიძე იქნება ჩვენი სტუმარი და ვნახავთ, როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი, დაგველოდეთ ძალიან მალე ვიქნებით პირდაპირ ეთერში.